როგორც უკვე გითხარით, ამდრომდე არანაირი ოფიციალური ინფორმაცია არ გაკეთებულა იმაზე, თუ რა მიზანი აქვს საქართველოს ტერიტორიაზე გადმოსულ ჩრდილო კავკასიელ მებრძოლებს და რატომ იტაცებენ ხალხს. ექსპერტები და ანალიტიკოსები საუბრობენ ვერსიებზე. სიტუაცია დაღესტანში ძალიან ძვირია ამ პროვოკაციის გარეშეც. მიმართულება პროვოკაციისა გასაგრილია, გათვლილია მრავალწლიან გამოცდილებაზე, როგორც ქართული, ისე რუსული მხარისა. და ახლა მთავარია სამუდამოდ არ გადავიკიდოთ დაღესტანელები, ჩვენი მეგობარიერი, რომელსაც, როგორც თავად აღწყდებენ, არაფერი აქვთ საერთო იმ პროცესთან, რაც მიმდინარეობს ახლა კავკასიონის მისადგომებთან. საზღვისპირა რეგიონები, პირო როგორც სახელმწიფო, ისე პირებითი საზღვისპირა რეგიონები არის განსაკუთრებულად საფრთხილო თემა, იმიტომ რომ რუსების მხრიდან უამრავი ჯარი დგას. უამრავი. როგორც აფხაზეთში, ისე სამხრეთ ოსეთში, ისე საზღვარზე სულავდნენ. ახლა შატლში მაგალითად პირდაპირ არის ხა დგას გრადები საქართველოს მხარესკენ, ისე იგი იღურება, მაგრამ ეს როგორც რუსული სამხედრო, ესე იგი სამხედრო პოლიტიკური ხელმძღვანელობა აქვს, ეს არის აი ამ კავკასიური სწავლების კონტექსტში. მოკლედ ძალიან რთულია, ესე იგი იმდენად გულოსით არის ყველაფერი მოწული, ჯერჯერობით თმა რამის არ შემიძლია, ერთადერთი რა შემიძლია თქვა, ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ იმისთვის, რომ არ მოხდეს რამე პროვოკაცია. მე ნაკლებად გონი არ მათ მძევლად აიყვანეს, ეს ნაკლებად იყო მძევლად აყვანა. მათ სავარაუდოდ ჩაეშალათ ის, რომ უმალ, ასე ვთქვათ, ფარულად ემოძრავას და ვინაიდან ამ ახალგაზრდებმა დაინახეს, ცხადია ეს გახდებოდა ცნობილი ადგილობრივი ხელისუფლებისთვის, ამ პოლიციისთვის, და ამიტომ მათ ეს ჯგუფით თან წაიყვანეს იმისათვის, რომ ინფორმაცია დროულად არ ჩასულიყო.